თუ ახალი კანონპროექტი დამტკიცდა საქართველოში ქართული ენის უფლებები მეტად დაცული იქნება ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტზე დღეს პირველი მოსმენით განიხილეს კანონპროექტი რომელიც ენათმეცნიერებმა და იურისტების ჯგუფმა მოამზადა პროექტის მიხედვით უნდა შეიქმნა სპეციალური მუდმივმოქმედი კომისია რომელიც ქართული ენის უფლებებს დაიცავს კერძოდ უცხოენოვანი წარწერებთან ერთად თუ მაღაზიებზე და სხვა ბანერებზე ქართული არ განთავსდება მათ მფლობელებს ფინანსური სანქციები დაეკისრებათ რომელიც 100 ლარიდან ზემოთ ფულად თანხას მოიცავს ყველაზე უფრო თვალშისაცემი რაც არის გარეწარწერები სრულიად არასისტემურია და ძალიან კარგად ვხედავთ რომ განუკითხაობა ამ თვალსაზრისით კანონით ეს დარეგულირებული იქნება შესაბამისი კანონის დარღვევის თაობაზე შესაბამისი მითითება მიეცემა და ამრღვევს და განესაზღვრება ვადა რა დროშიც უნდა გამოასწოროს შემდეგ თუ არ გამოასწორებს შემდეგ ამოქმედება გარკვეული სანქცია ჯარიმის სახით ჯარიმა იქნება ასე გარკვეული 100 ლარიდან დაიწყება თუ მეორადი დარღვევა იქნება ეს გაიზრდება 300-500 ლარამდე